საქართველოს თბილისის წიგნის მე-16 საერთაშორისო ფესტივალი გაიხსნა. წელს ფესტივალზე დარეგისტრირებულია 63 მონაწილე, მათი ძირითადი ნაწილი გამომცემელი. ასევე ფესტივალში მონაწილეობენ სადისტრიბუციო ქსელების, წიგნების მაღაზიების გამორსელებლები და საუნივერსიტეტო და სასწავლო დაწესებულებები და საერთაშორისო ორგანიზაციები. ნინი მთვარაძე იმყოფება ფესტივალზე. ნინი, გამოფენა ცოტა ხნის წინ გაიხსნა, რამდენად აქტიურობს მკითხველი, არის თუ არა უკვე ხალხმრავლობა ექსპო ჯორჯიაში? ციგნის მე-16 საერთაშორისო ფესტივალი სულ რამდენიმე საათია გაიხსნა და ექსპო ჯორჯიას მე-11 პავილიონში ისეთი ხალხმრავლობაა, რომ სტენთან მისვლა და სასურველი წიგნის შეძენა საკმაოდ რთული და გრძელვადიანი პროცესია. თუმცა ეს არის შემთხვევა, როდესაც რიგში დგომაც სასიამოვნოა გამომდინარე იქიდან, რომ ეს ყველაფერი მიენიშნებს მკითხველის ტენდენციურ ზრდაზე. წლევანდელ ფესტივალზე წარმოდგენილია 63 მონაწილე, მათ შორის სხვადასხვა სახის გამომცემლობები, წიგნების მაღაზიები და საერთაშორისო ორგანიზაციები, რომლებიც მკითხველს წიგნებს 75%-იანი ფასდაკლებით სთავაზობენ. აქვე არიან ქართველი ავტორები, სულ ცოტა ხანში კი ფესტივალს ეწევა ნორვეგიელი მწერალი, რომელიც სპეციალურად არის ჩამოსული საქართველოში ამ ფესტივალზე დასასწრებად და სხვადასხვა სახის დისკუსიებს და შეხვედრებს ჩაატარებს ქართველ მკითხველთან და სტუდენტებთან. ყველა გამომცემლობა თავისით გეგმავს თავის ღონისძიებებს, ასევე ფასდაკლებებს და აქციებს. მინდა ვთქვა, რომ მინიმუმ აქ წიგნი აქ მოსულ მაყურებელს შეიძლება საგამომცემლო ფასში იყიდოს წიგნები, თუმცა ეს ფასდაკლებები აღწევს 75%-ს. ანუ ლარად, ორ ლარად შეგიძლიათ შეიძინოთ თქვა წიგნები იგივე უფროსებისთვისაც, ბავშვებისთვისაც. მოთხოვნა იყო, რომ გაჩენილიყო თაროების პროექტი, იმიტომ რომ აღარა გვაქვს ადგილი წიგნების დასადებად. და გაჩნდა ახლა უკვე გამოვიტანეთ აი ეს თაროები, რომელიც შეგიძლიათ არჩიოთ, ამაზე ეტევა ზუსტად 50 წიგნი, ორ თაროზე ეტევა 100 წიგნი. ეს გათვლილია ზუსტად, იყო კონკურსი სერიოზული, რომელიც ერთი 6 თვე გრძელდებოდა და ახლა უკვე შედეგი გვაქვს ამ წიგნის ფესტივალზე. დღესასწაულია ეს მკითხველებისთვის და წიგნის მოყვარულებისთვის ნამდვილად დღესასწაული. ავტორებისთვის არის ისეთი სივრცე, სადაც ის სივრცეა, სადაც შეუძლია ბევრი მკითხველი ერთდროულად ნახოს და ერთდროულად შეხვდეს. მაშინ როცა თქვა სხვა სივრცეში თუ მოაწყობ წიგნის პრეზენტაციას, შეიძლება მოვიდეს ყველა დაინტერესებული შენი მკითხველი და აქ ბევრია ისეთი, რომელიც შეიძლება კიდევ დააინტერესო. კარგი სივრცეა ამისთვის. ლევანდელ წიგნის ფესტივალზე ტრადიციულად გამართება სხვადასხვა სახის პრეზენტაციები და დისკუსიები. პირველი კი სცენაზე ავლენ ქართველი ბლოგერები, რომლებსაც ორგანიზატორები დააჯილდოვებენ წამახალისებელი პრიზებით. ფესტივალის მრავალრიცხოვან სტუმრებს შორის სულ ცოტა ხნის წინ გამოჩნდა ქართული ოცნების თბილისის მერობის კანდიდატი დავით ნარმანიაც. მოთხოვნა იმატებს წიგნებზე, მოთხოვნა იმატებს ესეთი ღონისძიებების ორგანიზებაზე და აქედან გამომდინარე აუცილებელია ის, რომ ტრადიციულად ესეთი ფესტივალი იმართებოდეს. გარდა ამისა, აუცილებელია, რომ თბილისი გახდეს ამ თვალსაზრისით რეგიონის ცენტრი, სადაც გამართება წიგნის ფესტივალები. აუცილებელია, რომ ბიბლიოთეკების განვითარებაზე ვიზრუნოთ, ვინაიდან ძალიან ბევრი ბიბლიოთეკის მდგომარეობა დღეს არ გამოყენებელია. გუშინ თბილისს ეწვია 17-მდე უცხოელი გამომცემელი, თარგმელი, ლიტერატურის აგენტი და ჟურნალისტი სხვადასხვა ქვეყნებიდან, მათ შორის ბრიტანეთიდან, გერმანიიდან, საფრანგეთიდან და შვეიცარიიდან. და ამ ვიზიტის მიზანი არის ქართულ და უცხოელ გამომცემლებს შორის ურთიერთობების გაღრმავება და ქართული ლიტერატურის პოპულარიზაცია საზღვარგარეთ. ჩვენ შევარჩიეთ რამდენიმე ბლოგერი კონკურსის სახით, რომელთა ბლოგებიც კონკრეტულ წიგნთან დაკავშირებით შევიდა ჩვენს კატალოგში და იქნება მათი დაჯილდოება, მათი ესე ვთქვათ, მათი შრომის და ღვაწლის დაფასება. წიგნის მე-16 საერთაშორისო ფესტივალი 4 დღეს გასტანს, 1 ივნისს დასრულდება და გამომდინარე იქიდან, რომ ემთხოვა ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს. გამომცემლობები და წიგნის მაღაზიები პატარა მკითხველს საბავშვო ლიტერატურას დიდი ფასდაკლებით შესთავაზებენ. მადლობა ნინი.